მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენ მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგრჩეთ ყოველდღიური პროგნოზები, ინფორმაციები და აი ასეთი ტაროს საჯარო გაშლები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ძენ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. თქვენ ორნი რა ენერგიების ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით? ამ ენერგიებში მოიაზრება ადამიანები, რომლებიც თქვენს გარშემო ტრიალებენ. ან უშუალოდ თქვენ თვითონ რა ენერგიების მატარებლები ხართ? თქვენ და ცალკე ის. აბა ვნახოთ. ვნახოთ აბა რა ენერგიების ზეგავლენის ქვეშ იმყოფება თქვენი წყვილი. აბა ვნახოთ. ზოგი ქალბატონი ამბობს, რომ არ მიმართლებს პირად ცხოვრებაში, პირად საკითხებში, არ მიმართლებს, არ მიმართლებს, არ მიმართლებს. აბა ვნახოთ მიზეზი. ვისაც არ უმართლებს, რაშია საქმე? იქნებ ეს აი ენერგიების ბრალია, რომელსაც ქმნიან ჩვენს ირგვლივ მყოფი ადამიანები. და რა თქმა უნდა ჩვენც. შეიძლება ჩვენს სუფთა ენერგეტიკა გვაქვს, მაგრამ ჩვენს პარტნიორს უკვე აღარა. ხომ გესმით? ან პირიქით, ჩვენს პარტნიორს სუფთა ენერგეტიკა აქვს, მაგრამ ჩვენ არა. აი, ასეთ შემთხვევაში პარტნიორები ერთმანეთის ენერგიების გაცვლა-გამოცვლას ახდენენ და ესეც მოქმედებს ურთიერთობებზე. აბა ვნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება რაღაც ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს თქვენთვის, რომ აი პირდაპირ გენიშნოთ და პირდაპირ რეზონირდეს თქვენს არსებულ სიტუაციასა მიმართებაში. აბა ვნახოთ. თქვენი ურთიერთობა როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო? ენერგეტიკულად, ენერგეტიკულ თვალსაზრისით თქვენი ურთიერთობა, თქვენ ორის ურთიერთობა. რაღაცა აკლია თქვენს ურთიერთობას, აი რო იყოს მარილი აკლია, რომ აი სრული ბედნიერებისთვის რაღაცა აკლია, რაღაცა რომ ბედნიერად იგრძნოთ თავი. აბა მოდით მიახლოებით იქნებ გავიგოთ ჩვენ რაშია საქმე. მამაკაცის ცოტა გულგრილობა ჩანს. ილუზიის მიღმა იმყოფებით პირადად თქვენ. თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ეს ურთიერთობა არის თქვენი? აბა ვნახოთ. თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ეს ურთიერთობა არის თქვენი? აქვე გაჩნდა შეკითხვა. როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო ამ ურთიერთობას? ნამდვილად თქვენია? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ოშო ძენ ტარო თქვენთან მიმართებაში. ისეთ ქონდათ ბედნიერი წუთები, ბედნიერი დღეები. თქვენ ამას აცნობიერებთ ყველაფერს აბსოლუტურად. იცით, აქ არ ჩანს ახლა თქვენი ისეთი დიდი სიყვარული, რომ აი რო ვთქვა, რომ აი თქვენ ვერ ხედავთ მინუსებს. თქვენ ყველაფერს კარგად ხედავთ პარტნიორში. ისეთ დონეზე გიყვართ. ყველაფერს კარგად აცნობიერებთ. ეს ურთიერთობა წინდაუხედავი ნაბიჯი იყო. თქვენი მხრიდან წინდაუხედავი გადადგმული ნაბიჯი. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს აი ეხლანდელ თქვენს ურთიერთობას ოშო ძენ ტარო. ეხლანდელ თქვენ ურთიერთობას, თქვენი ურთიერთობა ეხლა არის შენელებული და ცოტა არ იყოს ეს გაფიქრებთ. ეს გაფიქრებთ, იმიტომ რომ რაღაც ერთ დონეზია გაჩერებული ეს ურთიერთობა.
და თქვენი პარტნიორი უფრო აქტიურობს, თითქოს გასვლა უნდა ამ ურთიერთობიდან, ან შეიძლება გასვლა არა, მაგრამ უფრო აქტიურობს რაღაცა სხვა ქალბატონების მიმართ, რაღაც აქტივობებს ამჩნევთ და თქვენს მიმართ უფრო, როგორია, იცით? აი, უფრო გაცივდა, ისეთი მუხტი აღარ არის, როგორც ადრე ჰქონდა თქვენს მიმართ, აი ეს გრძნობები და მისწრაფება თქვენს მიმართ. ეხლა თითქოს უფრო ნაროიტყვენ, აი თქვენს გარეშე უფრო ბევრ დროს ატარებს გარეთ, მეგობრებში და ამას ეს შეუმჩნევა თქვენ არ გრჩებათ. მოდით, რას გირჩევთ დაარვაბა, ვნახოთ ამ ურთიერთობაში რას გირჩევთ. ამ ურთიერთობაში თქვენ ებღაუჭებით ამ ურთიერთობას. ძალიან გინდათ, რომ შეინარჩუნოთ თქვენ ეს ურთიერთობა. ძალიან. მოდით, ვნახოთ, აბა, რა ენერგიები ტრიალებს ამ ურთიერთობაში. ამ ურთიერთობაში. აი, თქვენს თავს რომ მკითხოთ, თქვენ ბედნიერი ხართ ამ ურთიერთობაში? ბედნიერი ხართ? აქ რო ჩანს, რომ არ ხართ ბედნიერი. უკმაყოფილო ხართ, რაღაცა ისეთ რა არის, ბოლომდე კმაყოფილი თქვენ არ ხართ. მეტი გინდათ ამ ურთიერთობიდან, მაგრამ ის მეტი აღარ არის. თავიდან იყო ის მეტი, მაგრამ ის მეტი დაიკარგა, აღარ არის ის მეტი. და აქედან გამომდინარე, თქვენ ცოტა სევდაში ხართ ჩავარდნილი, აი ამასთან დაკავშირებით, რომ თითქოს რაღაცა დაკარგეთ. აი ის ძვირფასი ურთიერთობა, ის ძვირფასი მუხტი, რაც ადრე გქონდათ, ის აღარ არის ეხლა. აბა, ვნახოთ გარეშე ადამიანების ზეგავლენა ამ ურთიერთობაზე. გარეშე ადამიანების ზეგავლენა ამ ურთიერთობაზე. გარეშე ადამიანები მშვენივრად კარგად ერთობიან თქვენი ცქერით. შეიძლება ითქვას, რომ აი ბევრი მოსეირი ადამიანი ყავთ. ბევრი ადამიანი არის ჩასაფრებული თქვენს ურთიერთობაზე. და კარგად გამიგეთ, უფრო მეტი არის ჩასაფრებული, რომ უნდათ რომ არ იყოთ ერთად, რომ დაიშალოთ. უფრო მეც უნდა რომ დაიშალოთ, ჩემო კარგო. ხო, ვნახოთ ახლა თქვენი ერთადყოფნის პერსპექტივა, ვნახოთ თქვენი ერთადყოფნის პერსპექტივა, ვნახოთ მომავალში. ადამიანი, რომელიც გულწრფელობით დიდად არ გამოირჩევა, ვისთანაც თქვენ გაქვთ ურთიერთობა, მისი გულწრფელობა აქ არ ჩანს, ის არ ღვევს ამ ურთიერთობას. არ ღვევს ამ ურთიერთობას და ბოლოს ის იტყვის თავის სიტყვას, რაღაცა თავის პრეტენზიას იტყვის. შეიძლება უკვე ნათქვამი აქვს თქვენთვის. ხმამაღლა იტყვის, რომ მას უნდა განთავისუფლება ამ ურთიერთობიდან. აი, მას უნდა თავისუფლება. მოდით, აბა, შევეკითხოთ ახლა ლენორმანს, რას იტყვის ლენორმანი. მიყვარს ჩემი ლენორმანი. ერთმა ქალმა მომწერა საყვედურებით, რომ არა, პირადად მე არ მეკუთვნოდა, ზოგადად ტაროლოგებს, აი ვინც YouTube-ზე აი ესე ვშლით ვიდეოებს, ისა საჯარო გაშლებს, ვინც აღოციელებთ და ვიდეოებს დებთ. ჩვენი მისამართით თქვა, რომ რა არისო, მეტი წილი არისო ნეგატიური ინფორმაციაო და ადამიანებსო სჯერათო თქვენიო, თქვენი სჯერათო და ანგრევენო ოჯახებსო. შემოკარგებო, კარგით რა. ნუ თუ ასეთი ბავშვები ხართ, რომ შეიძლება ტაროს ინფორმაციაზე თქვენ ოჯახები დაანგრიოთ და
ადამიანებს აწყენინოთ? ეს არ შეიძლება. მე სულ გაფრთხილებთ, რომ სერიოზულად ნომიიღებთ. ეს არის საჯარო გაშლა. საჯარო. მიიღეთ როგორც თავშესაქცევი. აი როგორც როიტყვენ აი საღამოთი, რომ მიყურებთ გართობის მიზნით. მე იმ წუთშივე გეუბნებით, გარანტიას ვერ ვიძლევი, არ ვიძლევი გარანტიას, რომ ეს პირდაპირ თქვენზე ასრულდება, თქვენზე რეზონირდება. რა ბავშობა აბოლოს, რომ ეს ტაროს ინფორმაცია ცხოვრებაში გადაიტანოთ. სულ გაფრთხილებთ, რომ არ დაპროგრამდეთ, არ დაპროგრამდეთ. აქ ჩვეულებრივად ვშლით, თქვენ უბრალოდ მომისმინეთ. მე ვცდილობ, რომ ყველაფერი ძალიან ლაითად მოგაწოდოთ, ძალიან მშვიდობიანად მოგაწოდოთ, ძალიან პოზიტიურად მოგაწოდოთ. და არასოდეს არ ვარ მოწადინებული, რომ ვინმე ოჯახი დაანგრიოს, ვინმე მიატოვოს და ასე შემდეგ. რაც ისულელია. აბა ვნახოთ ჩვენ ახლა. აი ეს არის უბრალო ლატარიის პრინციპით. მიყურეთ და გამხიარულდით, გავიღიმოთ ხალხო რა, გავიღიმოთ, არ შეიძლება. ნუ თუ ყველაფერში სერიოზულობა უნდა სერიოზულად უნდა შევხედოთ ყველაფერს და გავატრაგიკულოთ. ტარომ როგორ უნდა მართოს თქვენი ცხოვრება? როგორ, რანაირად? ადამიანს თავისი გონება თუ არ აქვს, იმას ვერც ტარო ვერ უშველის, ვერც ვერავინ ვერ უშველის, მამაზე ციერი ვერ უშველის. თუ ადამიანს თავის საკუთარი გონება არ აქვს, რისთვის გვაქვს ჩვენი ტვინი, ჩვენი აზროვნება? ჩვენ თვითონ უნდა ვმართოთ ჩვენი ცხოვრება და არა ტარო. ჩვეულებრივად გასართობი არხია. მიიღეთ როგორც გასართობი არხი, მორჩა და გათავდა. როგორც იუმორისტული არხი არსებობს, როგორც კომედი შოუ არსებობს, აი ისე. ისე არის ეს ტაროს არხი, მორჩა. როგორ შეიძლება ისე სერიოზულად შეხედოს ადამიანმა, რომ ყოველ დღე ელოდებოდეს ჩემს ვიდეო გაშლას, რომ აბა რა სიტყვის, აბა რა სიტყვის. ეს უკვე მაპატიეთ, მაგრამ ავადმყოფობაა უკვე. შეხედეთ ერთხელ, ხო? მორჩა. ჩაიფიქრეთ რამე? მოისმინეთ? დამთავრდა. ნუ არ ჩაიციკლებით ახლა, მოდი ახლა ხვალ რა სიტყვის, მოდი ახლა ზეგ რა სიტყვის. ეს არის უკვე დამოკიდებულება. დამოკიდებულებას არ უნდა იწვევდეს, არაფერი არ უნდა იწვევდეს თქვენს დამოკიდებულებას, არაფერი. თქვენ უნდა ქონდეთ თქვენი ჯგუა გონება და თქვენ თვითონ უნდა მართოთ თქვენი ცხოვრება. ვინ ვარ მე? ვინ ვარ მე? მე რა უფლება მაქვს თქვენი ცხოვრება ვმართო? ამ ნახატებს შეუძლიათ რომ ადამიანის ცხოვრება მართოს? შეხედეთ. უბრალოდ შეიძლება რაღაცა დაემთხვეს, შეიძლება რაღაცა რეზონირდეს, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ადამიანმა თავისი ცხოვრება ამაზე ააგოს. ხალხო, პატარები ნუ იქნებით რა. ძალიან ცუდად ესმის ზოგს, რომ თითქოს მე მინდა, რომ ვიღაცას ოჯახი დავუნგრიო, ვიღაცა დავაპროგრამო. თან ამ დროს მე ხო ვიცი, რომ თქვენ გაფრთხილებთ ყველა ვიდეოში, გაფრთხილებთ, რომ არ დაპროგრამდეთ, სერიოზულად არ მიიღოთ. სულ ვცდილობ, რომ პოზიტიური ინფორმაცია მოგაწოდოთ. თქვათ რაღაცას დავინახავ, ჩუმად გადავმალავ ხოლმე, რომ თქვენს მხედველობის არეში არ მოექცეს, რომ მართლა არ დაპროგრამდეთ. იმიტომ რომ შეიძლება ზოგი ისე ფანატიკურად სჯეროდეს ტაროსი, რომ იმას რომ დავანახო, დაუშვათ რაღაც, აჰა, ელემენტარულად ეს რომ დავანახო, ხო? იმ წუთში წავა ფიქრებში, ვაი, აი ესა მოვიდა და მორჩა, ჩემი ცხოვრება დამთავრებულია. არ შეიძლება ასე. არ შეიძლება ასე. არ შეიძლება. საკუთარი გონება უნდა იქონიეს ყველამ. საკუთარი აზროვნება, საკუთარი გონება. მოდით ნახოთ, აბა შევეკითხოთ ახლა აი ამ ულამაზეს დასტას, ნახეთ, აი ამოვატრიალე და პირველი დასტა თურმე პირველი არკანი ნახეთ რა ყოფილა. ხიარული გოგონა. აი ეს ასოცირდება ახლა თქვენთან, ხო? ვინც ეხედავს ახლა ამას, ყველაზე სიამოვნება, ხო ესია?
ხიარული, კმაყოფილი, ბედნიერი. ვის არ უნდა ბედნიერება, ვის არ უნდა კმაყოფილება? ეს თქვენ ხართ. აი ვნახოთ ახლა. ხვალ რა დღეა? ხვალ რა დღეა? ორშაბათი. ხვალ არის ორშაბათი დღე, ხო? მოდით ორშაბათი დღისთვის გავშლი ხვალ დილით. მასიჯობი. ხო, დღეს ახლა რა ზე ვსაუბრობდით ჩვენ? ჩვენ ვსაუბრობდით ენერგიებზე, ხო? აი თქვენი წვილი, თქვენ ორი, თქვენ ორნი. აბა მოდით, რა ენერგიები ტრიალებს თქვენ შორის? აბა როგორ ხედავს ლენორმანი? აბა ვნახოთ. არ დაგანახებთ, ვინაიდან ასე არის საქმე. არ დაგანახებთ. და შევხედავ ჯერ მე. თურმე მე გმართავთ თქვენ. გორ შეიძლება ასე რა. მოცა სკოლაა ეს რა არის, ნოლი ჯგუფის ბავშვები ვიტიქსებით. კი ბატონო, თავისუფლად შემიძლია გაჩვენოთ და ნახეთ თქვენი წვილი. ნახეთ რა ენერგიები ტრიალებს თქვენ ორში. შეხედეთ. შეხედეთ. რამხელა პოზიტივი, რამხელა ბედნიერება, რამხელა ბედნიერება. ღმერთმა ბედნიერად გამყოფოთ, შემოკარგებო. კი ბატონო, დაპროგრამდით. როცა კარგს ვამბობ, იფიქრებ მხოლოდ ბედნიერებაზე, მხოლოდ პოზიტივზე, მხოლოდ კარგზე. რომ იქნება თქვენი ცხოვრება უფრო ბედნიერი, უფრო კარგი. შეინახეთ თუ გნებავთ, გადაუღეთ ფოტო, შეინახეთ, რომ აი ესეთი კარგი ინფორმაციული არგანები ამოვიდა. ზედიზედ ერთმანეთზე უკეთესი. მოკლედ, აი ესეთი იყო დღევანდელი ტაროს გაშლა. გავშალე ოშოზენ ტარო თქვენთვის და ვისაუბრეთ, ესე იგი, ენერგიებზე. რა ენერგიებიც ტრიალებს თქვენ შორის, თქვენსა და მას შორის, ან და იმ ადამიანების მხრიდანაც, ვინც არიან თქვენს სიახლოვში, ამხანაგები მეგობრები, ოჯახის წევრები, თუ ვინც არიან ზოგადად. მშვიდობიანი კარგი ენერგეტიკაა, არავითარი მაგიური ზეგავლენა. უბრალოდ მოშურნეები ყავთ ბევრი, ბევრს შურს თქვენი ურთიერთობა და ბევრი მონდომებულია, რომ თქვენ დაშორდეთ. აი ეს არის. აი ამაზე იმუშავეთ. თქვენ შორის თუ არის მყარი სიყვარული და მყარი გრძნობა, მაშინ თქვენზე ვერ იმოქმედებს ეს ნეგატივი. ვერ იმოქმედებს. იმიტომ რომ სიყვარულის ენერგია არის ძალიან ძლიერი. ძალიან. სიყვარულის ენერგიას ვერ მოერევა ვერაფერი. ამიტომ გააძლიერეთ თქვენ შორის სიყვარული, შემოკარგებო მეტი პოზიტივი, მეტი სიყვარული და მეტი, აი რო ვიტყვიან, გააძლიერეთ თქვენი ურთიერთობა, კავშირები, სულიერების დონეზე. ფიზიკურ დონეზე კი არა, სულიერების დონეზე. წყვილებს შორის, სადაც სულიერების დონეზე ხართ მაღლა, ხო? როცა აი სულით უყვართ ერთმანეთი. აი ეს ურთიერთობა არის მყარი. ხოლო თუ მარტო ფიზიკურ დონეზე უყვართ, ის არის განძირული დაშლისთვის და რღვევისთვის. ხო, რაც შეეხება სულიერებას, ასე სულიერებას ასე ადვილად ვერ დაარღვევ, ვერა. როცა მაღალ მატერიებზეა საუბარი, სულიერებაზე, სიყვარულზე, იქ უკვე გარეშე პირი ვერაფერს ვერ გააკეთებს, ვერაფერს. მოშურნე ადამიანი მაგიაც ვერ იმოქმედებს. თქვენ წარმოიდგინეთ, მაგია, მაგიაც უძლურია დიდი სიყვარულის წინაშე. მოკლედ, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საღამოს გაშლა. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, თქვენთვის, ჩემთვის და ტაროს არხის განვითარებისთვის. აგრეთვე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც გსურთ ტაროს გაშლა. მე მაგალითად უკვე ხალისი დამეკარგა. მე უკვე ხალისი დამეკარგა, რომ პერსონალურად გავშალო ტარო.
შეგახსენებთ მაინც 599 577 343 ეს ნომერი ვიდეოს ქვემოთაც წერია. იქ წერია Facebook-ის მისამართიც. შეგიძლიათ Facebook-სადაც გადახვიდეთ. აი ესეთნაირად შემოკარგებო, მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა, წარმატება და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.